შეიძლება თუ არა იმ მოის მეშობით რაიმე ესეთი ღირებული ღრმა აზრის გამოტანა. Yo როგორ არის ეს საოცარი ეს არის და საქართველოში ძალიან კარგი იუმორი გაქვს და მე სხვადასხვა კუთხეში როგორი ისეთი იუმორია და ძალიან მიყვარს მე კახური იუმორი. Ამიტომ რომ კახელი იმდენად ისეთი მე სიტუაციის მიხედვით ეგ მაშინვე იძახის ცითა რაც მოხდება ხანდახან ის ამრგოლებენ თუ რაღაცას და ამდა შექმნიან ისე და Tek ahalim zahaliyen kşire, ay mağat tüzeve, uku ito rahat sinep skalsu, internet bu nebri, bu nebri ot izahisi ve. Ara zahalim, kuelak utkaşı yaktı sağıtsat kargi umuri. Tek didi isari, şeğavati, citi halkı istiyiz, şöy bağari. Mere, ay umuri visakti, citi ay zahaliyen de, ay sasulero pires. Sasulero pires eti, კარგი ახლესი სულ ახალ მობილური შემოვიდა. ერთ-ერთი რაღაც წარმოების ის იყო თუ რაღაცა და ისეთი შეძლებული კაცი და ეხლა ხო ძალიან გავრცელებულია და მაშინაც ყოფილა, ყოველთვის ყოფილა მოსმენა თუ რაღაცა. გაწოდილება თანამგზავრიდან თუ რაღაცა იჭერდნენ ამის ლაპარაკს და ეს ყოფილა ესეთ მობილური რომ თანამგზავრიდან რომ დაიჭერენ ლაპარაკს და აღურა ჩამოდი წყვეც თურმე ამ რაღაცას მოკეთ ვერ მოს თუ წნეს ესო ისეთი კარგი მობილურია რომ ვერავინ ვერ მოგისმენთ რა და წნეს მე უთხრა აი უბრალოდ ის არ შილო ეგ რაც ჭირ არ ჭირდება მე მეტად თელ ჩემი ცხოვრების ოცნება ვინმე მომისმინოს რო არ მომისმინოს რა თქვი ისე რაღაც საოცარი ის არის თვითონ იუმორი ძალიან ხშირად სამწუხაროდ არის რომ მაღლა დადგომას ნიშნავს ვიღაც დაცინვა დაცინვაში გადის და როგორ ეგ დიწელებსაც აქვს აი მე სანამ აი ჩეხოვი დასაწყისში გაცილებით ის არის იცით აი მოდებილოები და ისინი ყველს ეგეთი მწელები ეხლზე კითხულს იმასთან ერთად უხარია რომ მე რაჭკვიანი ვარ და ისა სულელია და იგანა მე ძალიან ბევრს ავადმყოფობა შეახვედრა ღმერთმა იცი რა ავადმყოფობის დროს უკვე სიკვდილის იმას ან მორჩებიან ან და ისე და ხდებიან ამაღლებულები იცით უფრო რაღაცაი ეს წინასწარი იმით გრძნობენ რომ უნდა წარდგენ და ეს უშნო იუმორი მაინც ბევრ წელას აქვს რომ აუღიათ ხელი მაგას ისე იუმორის ფა ძალიან დიდი სახარებაში იუმორი არის ცოტა არის ძალიან ისეთი შეგრო ძალიან სერიოზულია ხო ესე ქრისტესგან არის თუ ისე არის აი ციცინის არასოდეს არის ეს რაო ქრისტე იცინის აი მე რომ ვამბობ ბრმატყოფილზე რომ წერმეთქი ბრაზ რომ თვალები რომ აეხილება დაიბარებენ იქ სინაგოგაში ხოლე კითხავენ ამას რომ როგორ აგიხილაო შენო თვალები და კიო ამიხილაო თვალები და ისო და როგორ აგიხილაო და როგორ ამიხილაო და აი წამი ვამბობს შენს არა მე მოიყვანებენ იმის დედმამას და ეკითხებიან რომ ეს როგორ და ესენი არ ერიდებიან უფრო ზუსტი პასუხის გაცემას იციან რომ გაუწყრებიან ეს ფარისევლები რაც ძალიან ბევრს ნიშნავდა და ვაგა ეგ ჩვენც თუ რა დაიბადა უსინათო და როგორ მოარჩინა ვინ მოარჩინა ეს ენზახენ ურწმუნო ეგო ასაკი აქვსო და ასაკი სიმაღლესაც ნიშნავდა და ასაკსაც სიგრძესაც და ძლევანებაც და ხოდა აი ამას ვეტყვენე რომ შეშინდებიან ეტყობა ესეც ხარ შეშინდება და აიო როგორ მოგარჩინაო და ეტყვის ეს კიდე და კიდე რომ რაღაცით რომ ეგო უშო ურწმუნო ხარო და იმას უჯერებო და არ ვიცი აბა როგორ მოგარჩინო და ეს უცებია უნება და იმდენე მაგდენმე არ მიცინე რაფერზე კიდე გითხარით რომ უკვე რომ ისე მომაჩე და რატომ ამეურებინებთ იმის ესეთ კარგ მაღალ საქციელს თქვენ სხვა გინდათ თუ იმისი მოწაფეები გახდეთ რო გააგდებენ ამას კაი გააგდე
Ну моклавто ту рагаци име магас ки ит. Ხოდა რო გამოდა მერე ხდება ქრისტეს და არ უნახავს თვითონ ქრისტე მე რო წავსა უნდა დაებანა და ის და ეგ წამსა და წამს უფალო და დაიჭირდა მაგი თავდება რომ ღმერთი იმდან დიდია რომ ვისაც თვალები აქვს თუ ვერ ხედავენ და ვისაც არ აქვს თუ ისინი მხილები გახდებიან და არის აი ნიშნის მოგება ეგ უფრო ნიშნის მოგებაა იცით ვიდრე და ისე როგორც ასეთი უმორი არ არის არ მეგულება ეს უბრალოდ იმ ნიშნის მოგება მაგრამ ქრისტე არს მაგრამ სამაგიეროდ ქრისტე რო ეფერება ბავშვს და რო ცნემლობდა იესოს ლაზარე რო იცის უნდა აღადგინოს მაგრამ აი 4 დღე რო მკვდარი იყო და დებიროდი როდენ და ისე იცნემლოდაო მე იმათაც ეუბნება რომ მე ვინ დამადგინეო თქვენ ეზო და ეს გაყოთ როგორი ნაცვლება ის